მოგესალმებით, მეგობრებო. როგორც სათაურიდან მივხვდით, დღეს უნდა შევცვალოთ ჩემს მანქანაში ძრავში ზეთი და მინდა გაჩვენოთ ეს ყველაფერი. ესე იგი, აქამდე მე ვასხავდი ტოტალის ზეთს ჩემს მანქანაში და ბევრმა ადამიანმა მიიჩინა ვალვოლინი. ვალვოლაინი, ვალვოლინი, რა ვიცი, ზოგი იმას ახის, ზოგი ამას. მოკლედ, საქმე ის არის, რომ ესე იგი, უკმაყოფილო არ ვარ მე ტოტალის ზეთით. პრობლემა როგორც ესეთი არ შექმნილა. დღეს მე მინდა ჩავასხა ვალვოლინის ზეთი. Facebook-ზე დაუკავშირდი მე ვალვოლინ ჯორჯიას და მითხრეს, რომ რუსთავშიაც ჰქონიათ ავტორიზებული სერვის ცენტრი. ამიტომაც რუსთავშივე წავალ და აქვე გამოვცვლი ზეთს. დიდი სურვილი მაქვს, რომ გადავიღო ადგილზე, თუ რა და როგორ იქნება. ნახოთ, თუ მექნება ამის საშუალება. თუ რა და შედეგს, რა თქმა უნდა, აუცილებლად ისედაც გეტყვით. აი, ეს არის, მეგობრებო, ეს სტიკერი წინა ზეთის შეცვლის, ანუ როგორც გედავთ, ვასხავ 5-20 სინთეტიკურს, რა თქმა უნდა. 52500 მილზე შევცვალე. და ანუ შეცვლა უწევ და 57500-ზე. ხო, ანუ რა თქმა უნდა, შეიცვალა ზეთის ფილტრიც. და დღესდღეობით 57658 მილი აქვს, ანუ დაახლოებით 100 მილი თავსკოთ 150 მილით გადავაცილე. მაგრამ ნუ ეს დიდად პრობლემას არ წარმოადგენს, ასე ვთქვათ. მოკლედ, მეგობრებო, მოведით ადგილზე ვართ, ველოდებით ახლა ჩვენ რიგს, რამდენიმე მანქანა არის ჩვენ წინ, რომ გამოვცვალოთ, ასე ვთქვათ, ზეთი ჩვენ მანქანაში. შენდება დიდი შენობა, რომელშიაც გადავალთო, გვეუბნებიან ბიჭები. მანამდე ესეთი პატარა ბოქსები არის აქ, სადაც ვლიან ზეთს და ამ სერვისს აკეთებენ ყველაფერს. ეს არის ოფიციალური, ასე ვთქვათ, წარმომადგენელი ვალვოლინის. თვითონ როგორც უკვე გითხარით, ვალვოლინის ოფიციალურმა გვერდმა მომცა ამათი, ასე ვთქვათ, საკონტაქტო ყველაფერი და აი ეს ადგილი არის ჩემს უკან, მწვანე აფიშით, აბრით, როგორც ხედავთ. და ხო, ანუ მოკლედ ესეა. თვითონ ზეთის გამოცვლის პროცედურასაც აუცილებლად გაჩვენებთ. ვინც რუსთავი იცის, რუსთაველებისთვის მოკლედ ეს ადგილი არის ორჯეთის მოპირდაპირე მხარეს, ლარიანი სამრეცხაოს უკან. ხო, ანუ აი ეს ჩვენი ლარიანი სამრეცხაო და აი აქ უკან არის ეს ბოქსები. აი ესეთი ლამაზი ადგილია, მეგობრებო. აი ეს ყოველთვის ხედავთ. ვითარებას ძალიან მეგობრული დამკვდა და კარგად თუ მოიქცევთ, ბიჭები, PlayStation-საც გათამაშება. აკვართ, მეგობრებო, ისე დავიწყეთ უკვე ზეთის შეცვლა. ჯერჯერობით ძველ ზეთს ვცლით და ცოტა ხანში დავიწყებთ ახალი ზეთის ვალვოლინის ჩასმას. მაგასაც დეტალურად გაჩვენებთ. და ესეთი ლამაზი სტიკერიც მოგწეს, რომელზეც დავწერეთ მონაცემები, რამდენზე შევიცვალეთ და რამდენზე უნდა შეიცვალოს შემდეგ ჯერზე ზეთი. ჩავასხით ისე 5:20 და დღევანდელი ჩასხმის თარიღი. მოკლედ, მადლობა, რომ უყურეთ ამ ვიდეოს ბოლომდე. იმედია, მოგეწონათ და გარკვეული ინფორმაციას მოგაცოდათ. თუ მოგეწონა ვიდეო, დაალაიქე, თუ არ მოგეწონა, დაადისლაიქე. ასევე არ დაგავიწყდეს გამოიწერო არქი და დააჭირო ზარს, რომ არ გამოგჩეს ახალი ვიდეოები. მოიწონეთ ჩემი გვერდი სოციალურ სეტებში. მომავალ შეხვედრამდე.